ამერიკულ სპიტალ თბილისს მომართა 68 წლის პაციენტმა უეცრად განვითარებულ ძლიერი ხასიათის წვრილი ფუნქციის არეში, რომელსაც 9 წლის წინ დადასტურებული აქვს ცეპატით გამოწვეული ღვიძლის ციროზი. ჩვენს კლინიკაში ჩატარებული კვლევებით პაციენტს დაუდასტურდა ღვიძლის მარცხენა წილში დიდი ზომის, დაახლოებით 20 სანტიმეტრი ზომის სიმსივნე წარმონაქმნის პერფორაცია და ჰემატომა. ოპერაციული მსვლელობის დროს მოსალოდნელი მასიური სისხლდენის პრევენციის მიზნით გადაწყდა პროცედურის ორ ეტაპად ჩატარება. მულტიდისციპლინარული გუნდის გადაწყვეტილებით პირველ ეტაპზე ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში ინტერვენციული რადიოლოგიის ცენტრში ჩვენს კლინიკაში განხორციელდა ღვიძლის მარცხენა წილის სიზარბების ემბოლიზაცია, რაც გულისხმობს სიმსივნური პროცესის დაზიანებული ღვიძლის წილში სისხლის მიმოქცევის შეწყვეტას. პროცედურამ ჩაიარა გათხრებების გარეშე და პაციენტი გადაყვანილია ქირურგიულ განყოფილებაში. ემბოლიზაციის შემდგომ მეორე ეტაპად გაკეთდა ლაპარატომია და მარცხენა მხრივი ღვიძლის რეზექცია სიმსივნურ წარმონაქმნთან ერთად. დღეს ოპერაცია მეშვიდე დღეა და პაციენტი ეწერება ამბულატორიული მოსაპარავებლის ქვეშ. ცილოზირებული ღვიძლის ფონზე განვითარებული ამპლუის მეტად რთული ონკოლოგიური შემთხვევის მართვისთვის ჩვენს ჰოსპიტალში არსებობს ყველა საჭირო ტექნიკა და პროფესიონალი მედპერსონალი. სხვა ყველა მიმართულებთან ერთად გვაქვს კარგად გამართული ინტერვენციული რადიოლოგისა და რეანიმაციის დეპარტამენტი. ძალიან გაყოფილი ვარ ჰოსპიტლის პერსონალი, ძალიან ყურადღებიანი და გულწრფელი ჰოსპიტლები არიან. ამ კიდევ ერთი წარმატებული კომპლექსური ოპერაციისთვის მადლობა ჩვენი გუნდის წევრ წევრს, ისრო ჯანმრთელობას.